მუდმივად გაბუჟებული პოლიტიკური არარაობა არის გია ვოლსკი. მოგესალმებით, გავატანსოფო მე ვესალმებ ჩვენს მაყურებელს, თავისუფლების ინგლისის პატიმრებს, რომელსაც უნდა რომ კიდევ ერთხელ ქართული პოლიტიკა ეხა ეს არის, რომ თვალებზე ხელი ააფაროს ისევ ქართულ ხალხს, რომ გია ვოლსკის ბინძური ხელები უნდა იყოს ეს, რომელთაც თვალებზე უნდა ააფარო. სერიოზულად ძალიან მძიმე ვითარება არის, ძალიან რთული ვითარება არის ჩვენ რეგიონში, გეოპოლიტიკური ქარცეცხლი, რომელშიც ახლა აღმოჩნდა ეს ქვეყანა, არის ერთის ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის და კიდევ ერთხელ ჩანს ყველაზე ნათლად, ეხლა ესენი დაიწყებენ ისევ რაღაცა მშვიდობის ნარატივის მოbrunებას, მშვიდობის გარანტია რა არის გავატონსოფო ამ ქვეყანაში, რომელიც რეგიონში რომელიც მეზობელს აგერ ეხა ნახჩევანის ავტონომიურ რესპუბლიკაში აზერბაიჯანს დაარტყეს და რაც ნიშნავს რომ ომი ჩვენ რეგიონში შემოვიდა, ამაზე ჩვენი პასუხი რა არის რომ უშიშროების საბჭო არ უნდა მოვიწვიოთ, ანუ არც ერთი სახელმწიფო ინსტიტუციური გზა არ არსებობს. არც ერთი ინსტიტუციური გზა. აი როგორც უშიშროების მსგავსი რამე, ან გენშტაბი გამოვიდეს განცხადება. არ გვაქვს გამოწვევები. ან ვინმე გვითხრას საერთოდ რომ არსებობს რაღაცა სისტემა, რომელთაც თავს დავიცავთ. ან ვინმე მუშაობს იმაზე, რომ ეს სისტემა იყოს. ისევ ყველაფერზე პასუხი არის, რომ ის შლეგი მოხუცი, რომელიც თავის სოფელშია გამოკეტილი, შლეგი მოხუცი. ხო, ეხლა მოხუცია ის კაცი უკვე. ვეღარ აზროვნებს ხალხო. აზროვნებს უნარი აქვს დაკარგული, ისევ ამ კაცზე უნდა ვიყოთ დამოკიდებული. ეს კაცი, რომელსაც პატივს არავინ არ წემს. გავუტონსოფო დედამიწის ზურგზე. ქოცების გარდა, რომელიც საამებლად, იმიტომ რომ ამ სისტემაში, ამ კორუფციულ ჯოჯოხეთში საკუთარ პირადი გამორჩენა აქვს, ამის გამო სცემენ პატივს, ფეხებზე ეგებიან და ფეხებს უკოცნიან. ოღონდ ივანიშვილის მსგავს პერსონაჟებს არსად არავინ პატივს არ წემს. აი იმ სამყაროში, რომლისკენაც მიილტვოდა გავუტონსოფო, ხო? აი ხო მიილტვოდა, აი ეს რაღაც ხო პოლიტიკური ბეცია, სრულიად გაუნათლებელი. ხო მიილტვოდა ირანისკენ, ხო ატარებდა აი ამ თავის მეორე შლეგს, რომელიც პრემიერ-მინისტრად დანიშნა. ხო მიათრევდა ირანში და იქ სატირალში აკიულებდა. ხო და აი ეს არჩევანი ხო გაკეთე, იქაც კი მისნაირ პერსონაჟს პატივს არ წემენ. იმიტომ რომ მას დიქტატორათაც ვერ ჩამოყალიბდა პასუხისმგებლობის აღება არ შეუძლია თავის თავზე. ესეთი მხდალი დიქტატორი, რა ვიცი, აი ამ ავტოკრატიის ისტორიაში არ არსებობს. ასეთ ხალხს პატივს არავინ არ წემს. ეს ეხა არის კლაუსტროფობია, ივანიშვილის კლაუსტროფობიაში ვცხოვრობ წინამძღოლში. აი ჩვენი პრობლემა არის, სამყარო გარშემო აი უდიდეს გამოწვევა არის, მაგრამ ამ დროს უდიდეს შესაძლებლობა არის, რომ საქართველოს იყოს სწორ მხარეს, სწორად პოზიციონირებული და ამაში არ გულისხმობ აუცილებლად რომელიმე მხარე დაიჭიროს. იმიტომ რომ ვერ ვიტყვი, როდესაც საქმე ეხება რუსეთს, აქ შეიძლება უფრო თავისუფლად თქვა, იმიტომ რომ რუსეთი ჩვენი უსაფრთხოების თავარი გამოწვევა არის და მას ჩვენ ვიცით, რომ ის არის ღია ოფიციალური მტერი, ხო? ამას არ უნდა არაფრის ისა და მოკარგვა. ღიად მტერი არის შენ ტერიტორიაზე ჯარი აქვს განლაგებული, შესაძლოა აქ მხარის დაჭერა ლოგიკური ამბავია. ოღონდ ირანთან მიმართებაში, როდესაც რომ სწორ ადგილას დგომას, ეგ არ ნიშნავს რომ მხარე დაიჭიროთ, იმიტომ რომ ეს ძალიან ჩვენთვის მიუხედავად იმისა, რომ მე ხო შეიძლება პერსონალურად ძალიან ჩამოყალიბებული პოზიცია უნდა მქონდეს, რაც ხალხის მჟლეტავ რეჟიმებს რა ემართებათ და კანონზომიერება ის რაც ხდება, მაგრამ ირანში მიმდინარე პროცესები ჩვენთვის ძალიან ყურადსაღებია. რატო? იმიტომ რომ საქართველოს ეკონომიკა ძალიან მნიშვნელოვნად არის დაკავშირებული ირანთან. ძალიან მნიშვნელოვნად. საქართველოს სასურსათო დამოკიდებულება ირანზე ძალიან მაღალია. საქართველოს სამშენებლო პროდუქტების დამოკიდებულება ირანზე ძალიან მაღალია. ამიტომ ამას უნდა მოვიქცეთ ძალიან ფრთხილად და ძალიან სწორად, პრაგმატულად უნდა მივდგეთ. ოღონდ პრაგმატულობა სიმხდალი არ არის. პრაგმატულობა არ არის, რომ აი ამ ვითარებაში, როცა იცი რომ ეს გარდაუვალია. ჩვენ ისო ვიცოდით რომ გარდაუვალია. ტრამპის საარჩევნო კამპანიიდან ვიცოდით, რომ აი ეს პროცესი, აი ეს ესკალაცია იქნებოდა გარდაუვალი. და ივანიშვილმა ამ დროს ამერიკელებისთვის ღერდიმის რა ქვია, ყელის მოღერების მიზნით სატირალში გაუშვა ჯოჯოხეთში, ჩვეულებრივში ჰეზბოლას, ჰამასის სრულ შემადგენლობას და ტერორისტებთან დარბაზებში, სადაც ღრიალებდნენ სიკვდილი ამერიკას, გაუშვა თავისი პრემიერ-მინისტრი და იქ ამყოფა და იქ აყურყუთა. და ეხა ისევ ირანის გარშემოწმებას და ირანის დროშის სფერებში გარდა, ეგ კაი ცოტა ხნის წინ იყო. ეხა როდესაც კონფლიქტი ესკალირებული იყო, უკვე ირანის დროშებში გაანათაფერები. დინარაძე მოსკოვში და ამერიკაში ჩაიყვანეს, რომ ეთქვათ, რომ თქვენ მართლა ალავად ხო არა ხართო? და ეს ჩამოვიდა უკან. და დიდად კომუნიკაციაც ვერ მოახერხა, იმიტომ რომ ის შლეგი არ ელაპარაკება არავის. და კომუნიკაციაც ვერ მოახერხა, ნახეთ რა მოხდა ირანის დროშის სფერებში გაანათა ქვეყანა. და იმხელა საფრთხის ქვეშ ჩააგდო ეს ქვეყანა. იმიტომ რომ ყოველთვის ყველა კონფლიქტის მერე ამ იდიოტიზმის არავინ არ დაიჯეროს, რომ ივანიშვილი არის მშვიდობის გარანტი, იმიტომ რომ ყველა კონფლიქტის მერე, რომელშიც შეერთებული შტატები ჩართულია, ყველა ეგეთი კონფლიქტის მერე, ეს ხო ნორმალური კანონზომიერება აგრეთვე მოიკითხავენ, რომ ვინ სად იყო, ვინ დაგვეხმარა ამ კონფლიქტის გადაჭრაში, ვინ დაგვეხმარა მშვიდობის დამყარებაში, ვინ იყო ჩვენ წინააღმდეგ. და როდესაც აი ესე იქცევი, როდესაც ჩახაბასი საქართველოს აუხრებს 400 წლის თავს აღნიშნავ და ირანის დროშის სფერებში ანათებ აიათოლა ხომენეის
ჩვენის რეჟიმის საპატივცემულოდ ქვეყნის მთავარ მონუმენტს, ეგ ნიშნავს, რომ შენ არასწორ მხარეს დგეხარ, არასწორ ადგილას დგეხარ. ეგ პრობლემაა ამ არასწორ ადგილას დგომა, რომელსაც საქართველოს მოქალაქეები საკუთარ ტყავზე იწვევენ და სამკაის ოლშიშების საბჭოს არ იწვევ. სასურსათო პოლიტიკაზე ვინმე გველაპარაკოს, ვოლსკის ნუ მიუგდებენ ქართულ ხალხს იდიოტობების ალაპარაკოთ. რა აქვს სალაპარაკო, როცა კომისია შექმნეს მილიონერების, რომელსაც უნდა ფასებზე ეზრუნავით უნდა დაეწია და ამის მერე 9%-ით გაიზარდა ფასები და ის 2 თეთრი კვერცხის თითქოს რომ გააიაფეს 15 თეთრით გაძვირდა ის. აი რაღაც კვერცხის თეთრებზე რომ დაიყვანეს ამ მოქალაქეების ესე იგი საჭიროებები. სალაპარაკო ხალხო მართლა კვერცხი კი არა ხო კიდევ ხო და რა აქვს სალაპარაკო, რა უნდა გითხრან? რა უნდა გითხრან? უნდა მოგატყუონ და იტყუებიან საკუთარი პროპაგანდისტული არხებით ამას აკეთებენ. მოქალაქეებს უნდა ესმოდეთ, რომ ეხლა ყველაფერი პირიქით დატრიალდება. აი ეს კვერცხის აი ამაში ძალიან მოკლე აზროვნების არიან, ძალიან პატარა გათვლის აზროვნები არიან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა, პრობლემა ამ ქვეყანაში დღეს არის აბსოლუტური სიშლეგე, აბსოლუტური რეალობის ნიველირება, სრული ნიველირება რეალობის. ანუ ეხლა კიდე გააგრძელო ლაპარაკი ფასების ზრდაზე, შენ ქვეყნის ეკონომიკა როცა გასაცავი. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ მოქალაქეებს თქვენ მაყურებელს უნდა ესმოდეს, რომ ძალიან მნიშვნელოვნად განსაკუთრებით სასურსათო პროდუქტებში ჩვენ ვართ დამოკიდებული ირანზე, ირანიდან იმპორტზე. ვიყავით დამოკიდებული. და ეხლა იმის მაგივრად რომ ვინმე სერიოზული ადამიანი იქნებ შემორჩათ, რომელიც იტყვის, რომ აი ამას ვიზამთ, ამას ვიზამთ და ამას ვიზამთ, აგრძელებენ ამ მარაზმს. როცა 7 მილიონერი, რომელიც ბოლოს არ სუპერმარკეტში ალბათ 25 წლის წინ იყო მაღაზიაში და არაფრის ფასი არის, საერთოდ რეალობის აღქმა. არა, ეს ხალხი ისევ რაღაცა იმითი, რა ქვია, იწილობ, უნდა გეუბნებოდეთ რა ცილოა 2 თეთრზე საუბარი მართლაც მილიონერების კამპანიაში 2 თეთრის გაიაფებაზე რომ მსჯელობენ ალბათ თავადვე ეცინებათ ამ ყველაფერზე, მაგრამ სამწუხაროდ დასცინიან საქართველოს მოქალაქეებს ამ ყველა იმიტირებული რაღაცნაირი კამპანიით, რომ ტანსაცმელში რომ მილიონს დახარჯოს იმ კაცმა ვის ფასიოზე გაიაფებაზე უნდა ელაპარაკოს. აქ საფრთხეები არ არის მხოლოდ ამ მიმართულებით, ჩვენ ნახეთ რომ აი შეერთებულ შტატებშიც კვლავ ჩინურ-რუსულ კავშირში განიხილავენ ივანიშვილის რეჟიმს, მაშინ როცა წარგზავნილი ყავს ვითომ აქ დელეგაცია, რომ იქ სტრატეგიული ურთიერთობა უნდა აღადგინონ შეერთებულ შტატებთან, ყოველ შემთხვევაში იხვეწებიან უკვე ამას ყველა ფორმულირებით და პარალელურად ბრიტანეთიდან მოდის გაფრთხილება, რომ შეასრულეთ სანქციები, თორემ ეს გავრცელდება მათზე, ვინც არ დაემორჩილება ამ სანქციებს და გააგრძელებს სანქცირებულ არხებთან თანამშრომლობას. ამ საფრთხის ნაწილია ქალავტომსოფო ის, რომ აი ის რაც თქვა კონგრესმენ ვილსონმა და რაზეც ახლა აქცენტი აუცილებლად კეთება. კონგრესმენ ვილსონი ხო არა უბრალოდ ერთი ხაზი, ხო? ჩვენ ხო გვესმის, რომ აქცენტი ამაზე კეთება. ის მხარდაჭერა, რაც ქართულმა რეჟიმმა გამოუცხადა, ივანიშვილის რეჟიმმა გამოუცხადა ირანს, აი ამ ერთი დიდი ლოგიკის ნაწილია, რომ საქართველოს გადაწყვიტა ამ კაცმა, რომ საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის მოთხოვნის, საქართველოს კონსტიტუციის საწინააღმდეგოდ საქართველოს კურსი დაელაგებინა ავტოკრატიულ რეჟიმებთან, ჩინეთთან, რუსეთთან, ირანთან და აი ამ სამყაროსთან, რომელიც სამყაროს ნაწილიც ორგანულად ეს ქვეყანა არ არის, არ ყოფილა და ამ ქვეყნის ისტორია ამაში იწერებოდა. როგორ გაურბოდა საქართველო, როგორ გაურბოდა ქართველი ერი აი ამ თავის გეოგრაფიულ მოცემულობას, რომელშიც ჩაიკეტა ბიზანტიის იმპერიის დანგრევის მერე. ეს არის ჩვენი ისტორია, ამას გაურბივართ და არაბუნებრივია აქეთკენ წაყვანა. ერთი და მეორე არაპრაგმატულია. ანუ სიმხდალე არა ბოდიშით ამ გამონათქვამისთვის, მაგრამ დამარცხებულთან, განადგურებულთან მიწასთან გასწორებულ ნაწილთან სამყაროს, რომელიც ეხლა ხედავთ, რომ ავტოკრატიები ამ დღეში არიან. ამათთან დალაგება ვერ იქნება პრაგმატული არჩევანი. ვერ იქნება პრაგმატული არჩევანი სამყაროს ნარჩენებთან ერთად სურვილი რომ დააყენო შენი ქვეყანა და შენი ხალხი. როდესაც შენ ქვეყანას და შენ ხალხს გაჭრილი გზა აქვს, როდესაც ეს გზა დაწერილია, როდესაც ეს გზა კონსტიტუციაში გაქვს ჩაწერილი, როდესაც ეს გზა იმ ეტაპამდე მივიდა, რომ შენ კანდიდატი გახდი ევროკავშირის წევრობის. და ევროკავშირის წევრობა კიდევ ერთხელ ვამბობ, ვინმეს თუ გონია რომ არის რაღაცა ის რა ქვია, რასაც პაპუაშვილის მახინჯი ტვინი ხარშავს, რომ რაღაც 16 სქესზე თუ 50 სქესზე არის ლაპარაკი, არ არის ხალხო ეს ევროპა. ევროპა არის თქვენი უსაფრთხოება. ევროპა არის იმის გარანტია, რომ აი ამ ვითარებაში, რომელშიც ეხა ჩვენ ვართ, ჩვენი მეგობრები იქნებოდნენ ჩვენს გვერდით და ჩვენი უსაფრთხოება რისკის ქვეშ, დამატებით რისკის ქვეშ ისე ძიმე არ დადგებოდა. აზერბაიჯანს დღეს გვერდით შეერთებული შტატები უდგას. ჩვენ აღარ გვიდგას შეერთებული შტატები გვერდით. აზერბაიჯანს შეუძლია
შეუძლია აზერბაიჯანს შვიდად დაიძინონ. იმიტომ რომ მათმა ხელისუფალმა, რომელიც ბევრად უფრო ახლოს იყო რუსეთთან, ვიდრე ოდესმე ჭორვილელი კაცი იქნებოდა, ოდესმე თავის პოლიტიკურ კარიერის განმავლობაში, ყოფილა იმ კაცმაც მიხვდა, რომ სწორია დღეს თავის ქვეყანა მოაქციოს ამერიკის შეერთებულ შტატების ჩარჩოში, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური დიდი ცვლილებებია. კი, ამას ხშირად იმეორებენ, იმიტომ რომ რუსული პროპაგანდა ამას ეუბნება, რომ ეგ გაიმეორეთ. ოღონდ ეს გეოპოლიტიკური ცვლილება აუცილებლად დამთავრდება ვიღაცის გამარჯვებით და ვიღაცის დამარცხებით. ესეთია კანონზომიერება ისტორიის და სამსოფლიო პოლიტიკის. ვიღაცა იმარჯვებს დიდ გადალაგების დროს და ვიღაცა მარცხდება. და შენ უნდა შეეცადო, როდესაც ხარ პატარა ქვეყანა, ხო ამას ამბობენ სულ ხო, სუვერენიტეტი, ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ, სუვერენიტეტი სხვანაირად ვერ დავიცავთ. შენ უნდა შეეცადო, რომ გამარჯვებულთა რიგებში იყო. და როგორ შეიძლება რომ გამარჯვებული აღმოჩნდეს ირანი, რომელსაც კაცი არ ახავს, ვინც მის სულიერ ლიდერს ჩაანაცვლებს. აი ამ დღეში ჩავაგდა. როგორ შეიძლება რომ შენ თვლიდე რომ კარგია რუსეთი, რომლის ეკონომიკაც 60 ჯერ გაპარტახდა, რომელ ქვეყანაშიც შარშან მიიღეს კანონები, რომლითაც რაოთი იუანში ჩინურ ვალუტაში გადაიტანეს მთელი რეზერვი. ჩინურ ვალუტაში აქვს რეზერვი. ეს არის ქვეყანა, რომლის ტერიტორიაზეც ახლა მობილიზაცია ცხადდება და მამაკაცის, მამრობითი სქესის ადამიანები ყველგან იმალებიან, იმიტომ რომ არ უნდათ სასაკლაო ხორცად იქცენ. როგორ შეიძლება რომ იმათთან გინდოდეს? იმათთან როგორ შეიძლება რომ გინდოდეს? ირანთან გინდოდეს, ამ ხალხთან გინდოდეს და არ გინდოდეს იქ, სადაც ჩვენი ადგილია. სადაც სუვერენული მართველი ხარ, ალბათ უნდა გინდოდეს იქ, სადაც ორგანული სამყაროა, ქრისტიანული ორგანულად არის შენი ადგილი, ამას აპროტესტებს ზუსტად საქართველოს მოქალაქეების უმრავლესობა, რომ ივანიშვილმა მიიტაცა ძალაუფლება და მე ამ ქვეყნის საგარეო კურსი შეცვალა წინააღმდეგ საქართველოს მოქალაქეების სურვილისა და არჩევანისა. ეს არის თელეავან ჩავანი აქ და რა ქვია, კანონებით, ანუ კანონებს იღებს ხალხო 2025 წელი, ამაზე აუცილებლად მინდა 2025 წელი რუსეთის ფედერაციაში, ესენ ხო სპეციალურად აკეთებ რუსეთზე არ ლაპარაკობენ ხოლმე და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ საზოგადოებას ეს მოდეს სინამდვილეში ჯოჯოხეთი არის დღევანდელი რუსეთი. 25 წელი რუსეთში ითვლებოდა ყველაზე მძიმე წლად შეზღუდვების თვალსაზრისით. ყველა კანონი, აი მანამდე მიღებული ყველაფერი გაამკაცრეს. ჯოჯოხეთი მოაწყეს, იელის უნივერსიტეტი გამოაცხადეს უცხოური აგენტად და ეს ბრიტიშ კაუნსილი ინგლისური ენის კურსები. ხო და არ უკლიათ ამათაც არაფერი. ის აი, ოღონდ არ უკლიათ არა პირიქით, გავთხოვო. ესენი უარეს საკეთებენ, ეს პუტინს არ გაუკეთებია ჯერ. პოლიტიკურია აზრის კრიმინალიზება. ეგეთი რამე, აი აიათოლას რეჟიმსა საუბრს გაკეთებული. აიათოლას რეჟიმს, ხო? 30000-დან 80000 ადამიანზე არის ლაპარაკი, რომელიც გაწყვიტა უახლოეს დღეებში განსხვავებული პოლიტიკური აზრის გამო. პოლიტიკური აზრის კრიმინალიზება იმათ არ გაუკეთებიათ და ამას უნდა რომ გველაპარაკოს, რომ ის ლეგიტიმურია, ის მართალია, იმით რომ შეზღუდოს პოლიტიკური აზრის თავისუფლება და ეგრე არ ხდება. ყველაფერი მიდის ჩემი აზრით ძალიან კანონზომიერ ჩარხით. უბრალოდ ქართულ ხალხმა ძალიან სწრაფად უნდა გაიაზროს, იმიტომ რომ არა გვაქვს ჩვენ ახლა ბევრი დრო ფიქრისთვის, ჩვენ გვაქვს ბევრი დრო მოვყოთ ძალიან პატარა ფანჯარა იმისთვის რომ ვიმოქმედოთ, რომ აი ის მართლა გეოპოლიტიკური კატასტროფა არ მოხდეს, რომ საქართველოს აი ამ დიდი გადალაგების დროს დამარცხებულთა მხარეს აღმოჩნდეს.